თმას ვიჭრი სახლის პირობებში ნუნების მაკრატლით. იმიტომ რომ სხვა მაკრატელი არ მაქვს ახლა სამზარეულოს მაკრატლით ხარ შევიჭრი. ჩემში გაიღვიძა 2016 წლის თაკომ და გადაწყვიტა სახლის პირობებში შეიჭრას თმა. Შეგვიძლია რომ სალონში წავიდე და ზუსტად 15 წუთში შემჭრან, მაგრამ არა. იმიტომ რომ ღამის 10 საათზე უნცებ TikTok-ს რო სკროლავდი, რაღაც ვიდეო ამოვარდა, სადაც გოგონა თმას ეჭრიდა და მეთქი მეც ხომ არ შემეჭრა თმა. რატომაც არა. ბოლოს თმა რომ შევიჭერი ეგეთ სახლში, შევიჭერი სწორად, ხო და ეხლა მინდა რომ ცოტა მქონდეს აჩეხილი, ხო და რა თქმა უნდა, იმ ცნობილ მეთოდს გამოვიყენებ, butterfly cuts რომ იკეთებენ გოგონები, აი აქ რომ იკეთებენ კიკინას და სწორად რომ იჭრიან და რომ ყრიან, შემდეგ არის ლამაზად აჩეხილი. იმედია კარგად გამომივა. მოკლედ, აი ეს ყურის გასწორი უნდა გავყო თმა ორ ნაწილად. მივიღეთ ორი ასეთი კიკინა და ზუსტად რამდენსაც მოვიჭრი წინა მხრიდან, ზუსტად იმ სიგრძე უნდა მოვიჭრა უკანა მხრიდან. და მე ვნახავთ რა გამოვა. ოკეი. ესე იგი მოვიჭრი დაახლოებით, ესე ყველაზე მოკლე აუცილებლად უნდა იყოს სახის ქვემოთ, იმიტომ რომ სახის ზემოთ შეჭრილი საშინლად არ მიხდება. ამიტომ მოვიჭრი აი ესე. აი ეს რაც ძალიან დათხელებულია, ამას მოვიჭრი უკანა ნაწილიდანაც. აზრი არ აქვს ახლა ჩვენებას, დავიბან, ლამაზად დავიხვევ და ხვალ ვნახოთ ერთად როგორი იქნება.